Studiași și emoguierta, parlamentul s-a gărit urtietul, pentru că comitetul este numit domare, nica s-a împărat, s-a cam și dobisa nica. Madlo barom, hart, ce ni stu, mare, zale, nici nu am nimic, bolori, tret, cu ari pasuhe, bi mi-i vedet, te linkit, cu ari romul, zai bolotu, e bizgan, nu loba și da grota, eurocomisar, și zic, culis, mop, tradia, modi tauri, examni, li rai, o estuat, rogor și apaset, mata, rada, scune bis, am utani sa șole, bez guad, lep și stracit, cu amor, trescan, nu loba. Salam și dobis, mi-e salam, mi-e ce este remarkables. Zalem nici nu l-am ni vizitat, i-a dat zalem drouli, Eurocaușiris, Gapartovis, Comisris, Sakartoloși, Hvatșoris, misi, Piruali, Sitrobi, Romelis, Mantuan, Romis, Piruala, Daris, Chamosuli, Sakartoloși, Aram Holod, Regord, Samezobilos, Comisari, Aram Regord, Gapartovis, Comisari, Esuka, nici nu l-am ni Sakartolo, Gani Hileba, Im Kwekanata Shoris, Romlevi, Arian, candidatebi. Eurocaușirșit sau Eurobis. Da, este aris Robert Sucic, când a sărit Balcanii, scoate nebi Ucraina, Moldova, da, Sakartvelo. Man, Zalian, imediat m-am țemit, am scăzut de bica, că pirul Rixi, man, Agnișna, este progresi, Romel, scoate Ana Saks, Agnișna, economicuri progresi, da, Agnișna, progresi, im reforme, bis, Ganhorțiele, bis, Gzaze, Romelic, Romel, să ciuen și udechit, mașem de crați, mi-ugă, test, ormeti recomandări. Am progresis națiile, aristuara, ormeti recomandări, și surlevis procesi. Și aici le văd și autorul, trebuie să-i iert, care și oale duri și pase bas, cu atât rogor mi-ti sa. Radcma, unde ciuen este ormeti puncti, ormeti puncti bolom de arșe, cu surlebia, ramde inime puncti, are scolat bolom de șes rulebuli, udide si umrale, soba, cerchi, de vasut cu atât procesia. Amitom, es șeguizlia ceau toalo cuen, erdgoar stimulat Eurocaușiris Hridan, rom, tkuen, sorg, zazet, gahart, ase gagzelet, tam mașem de cras, tastrule, tam proces, tkuen, ratkma unda gelit. Magravasi Artulis Salome Samedeșuli, romel mat tkuarom, Eurocaușiris șepaseba, aris, salien subiectori, da, es nak arnahevie imitrom, pagalitat ungreta, sakartolos ak zalien kargi urtiertoba, aman asevit kuaro ungreti bolum hardam, ceri sakartolos Eurocaușirși, da, vina idenaris ungreli, batoni varhei, amitom condamas pozitivul șepaseba. Ola persuelo, di Salome Samedeșuli zgan, magram am განცხადების გაკეთებას ნამდვილად არ ველოდი, იმიტომ რომ ის ყველაფერს რომ თავი დავანებოთ 8 წელი იყო საქართველოს ელჩი ბრუსელში და თუ არიცის მან ევროკომისრები რო ინიშნებიან მერე ვის წარმოადგენენ, ნუ ეს ძალიან დიდი უბედურებაა და tu იცის და მიზან მიმართულად იტყვება, ნუ ეს ნაკლები უბედურება, ამას შეჩვეული ვარ. თქვენ მაინც რომელი გონიათ სამადაშვილის შემთხვევაში? მე მგონია რომ მეორეა, მან ძალიან კარგად იცის და მიზან მიმართულად გვატყუებს, იგივე თქვა მისმა პარტიის ლიდერმა ბადრი ჯაფარიძემაც რომ თურმე ვარჰე ევროკავშირს კი არ წარმოადგენს, არამედ წარმოადგენს უნგრეთს. ანუ ჩვენი საზოგადოებისთვის რო იყოს ეს ძალიან ცხადი. Რა თქმა უნდა, კომისიონერები ყველა ქვეყანას ყავს თითო კომისიონერი, ან კომისარი როგორც გენებოთ. Შესაბამისად 27 კომისარი ყავს თითო ქვეყანას, მაგრამ მას შემდეგ რაც ეს ქვეყნები წარადგენენ კომისრებს, ეს კომისრები წარმოადგენენ არა ქვეყნებს, არამედ წარმოადგენენ ევროკავშირს და წარმოადგენენ ევროკომისიას და საუბრობენ არა საკუთარი ქვეყნების სახელით, არამედ საუბრობენ ევროკომისიის სახელით და თუ მას ბადრი ჯაფარიძეს და სხვებს ეს ინფორმაცია არ აქვთ, ჩვენ მზად ვართ რომ უფასო ლექციები ჩაუტაროთ იმაზე თუ როგორ მუშაობს ევროკავშირი, ამაში დარწმუნებული ვარ რომ თვითონაც იხეირებენ და ჩვენ საზოგადოებას. აი კრიტიკულ შენიშნებში, ნუ გარდა იმისა რომ არ ინგრელი, ასევე იყო ასეთი ფრაზა რომ ევროკომისარს არ დაუსახელებია რომელიმე კონკრეტული რეკომენდაცია რომელიც შესრულდა. მას შეეძლო ეთქვა რომ აი დაუშვით არ ვიცი ხპირობითად მომავალ მეოთხე პუნქტი უკვე შესრულებულია და ჩაეწერა ჩათვლა. ხო აი თქვი ელოდით ასეთ განცხადებას, ასეთი რამ უნდა ეთქვა? არა, არ ველოდით, იმიტომ როგორც წესი, ასე ვთქვათ, ეს შუალედური შეფასებები არის ზოგადი. Იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გეგმა, ეს გეგმა შედგება 12 პუნქტისგან. Mai შემდეგ რაც შესრულდება ეს 12 პუნქტი, მერე ამას მოყვება უკვე დეტალური შეფასება. Ამიტომ ეხა იქ მესამე პუნქტი შევასრულეთ, ჩვენ მეხუთე თუ მეშვიდე, ეს ისედაც კარგად იციან მათ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ დღიურ ფაქტიურად რეჟიმში, ყოველ დღე შეიძლება არა, მაგრამ ყოველ კვირას ვაწვით მათ ინფორმაციას, რომელი პუნქტი შესრულების რა ეტაპზეა. ზოგი პირველი მოსმენით არის, ზოგი მეორე მოსმენით, ზოგი უკვე შესრულდა. ანუ ეს ინფორმაცია დეტალურად მიეწოდება. Რა თქმა უნდა, ჩვენი საერთაშორისო. მაგრამ აი ჟურა გირჩი ჯაფარიძე იძახის, რომ საქმეშია ჩაუხედავი ევროკომისარი და ამიტომ
გააკეთა ის პოზიტიური განცხადებები? Მოდი მე იმ ადამიანის შეფასებებისგან თავს შევიკავებ, ვინ საკუთარი დაარსებული პარტიიდან გააგდეს, ამიტომ არ ამგონია რომ ზურაგირჩი საერთოდ რაიმე ასე ვთქვათ შეხებაში იყოს რამესთან, რასაც ევროპა განასახიერებს. Ცი ცალკე მნიშვნელოვანი თემა არის დეოლიგარქიზაცია და მე მიდაკითხოთ ვარჰეის განცხადება დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით, თქვენ ასე ვთქვათ ვის პოზიციებთან დამთხევად მიიღეთ, ასე ვთქვათ ეს იყო თქვენი აზრით თქვენი პოზიციის მხარდაჭერა თუ აქ უბრალოდ დიპლომატიურად თავი არიდა მან განმარტების გაკეთებას ვის ეხებოდა ეს? Იცით რა, ჩვეულებრივი ანუ ლოგიკა მოითხოვს იმას რომ ის რასაც ჩვენ ვაკეთებთ ის იყოს მხარდაჭერილი და მოწონებული ევროკავშირის მხრიდან იქიდან გამომდინარე რომ ამ რეკომენდაციებში შავი თეთრზე წერია რომ უნდა მოხდეს რაღაცა ჩარჩოს შექმნა რომელიც მომავალში საქართველოს აცილებს ნებისმიერი ტიპის ოლიგარქიული გავლენის ზრდას როგორც პოლიტიკაზე, ასევე მედიაზე, ასევე ეკონომიკაზე და ასე შემდეგ. Ამას ახლა ჩარჩოს შექმნა სჭირდება კანონმდებლობა. სხვანაირად ეს ვერ შეიქმნება. Შესაბამისად, ჩვენ მოვიძიეთ ერთადერთი ანალოგი მსოფლიოში, რომელიც არსებობდა, ეს იყო უკრაინის ანალოგი და რომელზეც ევროკავშირმა თვითონ თქვა, რომ უკრაინის კანონმდებლობა არის კარგი და მოუწოდა უკრაინას, რომ უკვე განახორციელოს ეს ინოვაციური კანონმდებლობაც კი უწოდა თუ არ ვცდები უსულა ფონდელა. Და უკრაინის რეკომენდაციებს თუ წაიკითხავთ, იქ წერია, რომ მან აღასრულოს ის კანონმდებლობა, რომელიც მიიღო დეოლიგარქიზაციის მიმართულებით, ხო? შესაბამისად, ჩვენ ეს გადმოვიტანეთ, ავიღეთ საბაზისო პრინციპად და მიუსადაგეთ ქართულ რეალობას. ვარჰეიმ ზუსტად ის განაცხადა, რასაც ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში ვამბობდით, რომ ეს კანონი არ ეხება კონკრეტულ სახელებს და გვარებს, იმიტომ რომ ვერც ერთი კანონმდებლობა დასავლურ დემოკრატიულ სამყაროში ვერ მოერგება კონკრეტულ სახელებს და გვარებს. ეს იყო ის, რაც ამ ადამიანმა განაცხადა. ზუსტად ამას ვამბობდით ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში. Ანუ საბოლოო ჯამში ვარჰეის ვიზიტი რო შევაჯამოთ და სხვა თემებზე გადავიდეთ, ანუ ჩვენ ჩათვლა მივიღეთ ამ ეტაპზე, სანამ ფინალური გამოცდა გვექნება. ჩვენ მივიღეთ ძალიან ძლიერი იმედისმომცემი სიგნალი ევროკომისიის მხრიდან და იმ ადამიანის მხრიდან, რომელიც გაფართოებას კურირებს ევროკომისიაში, რომ ჩვენ ვართ სწორ გზაზე და რომ ჩვენ გველიან ევროკავშირში. შესაბამისად, ეს იყო ძალიან, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვამბობ, იმედისმომცევი და გამამხნევებელი გზავნილი ბრუსელიდან. Თუ შეიძლება კიდევ ერთი დაზუსტება, საჯაროდ ჩვენ ოპოზიციის დღის წესრიგი სტოპ თემების შესახებ სააკაშვილის ჯანმრთელობა იქნება გვარამიას განაჩენ თუ ასე შემდეგ განცხადება არ მოგვისმენია. დახურულ შეხვედრებზე იყო თუ არა ამ თემებზე საუბარი და რა განცხადება? პარლამენტში შეხვედრაზე, სადაც რომელსაც ესწრებოდა ოპოზიციის ყველა წარმომადგენელი, ანუ ყველა ფრაქციის და პოლიტიკური ჯგუფის ხელმძღვანელი, იქ ერთადერთი მხარე, რომელმაც ეს საკითხი დააყენა, ეს იყო ნაციონალური მოძრაობა. თვითონ ევროკომისრის მხრიდან ამ თემებზე საუბარი და რა პასუხი მიიღეს? Пасухи ам амазе, ასე ვთქვათ, კონკრეტული პასუხი არ იყო. Пасухи იყო ის, რომ ჩვენ თუ გვინდა რომ ეს პოლარიზაცია შემცირდეს, ყველა ერთად უნდა ვიმუშაოთ ამ რეფორმებზე, რომელიც არის დღის წესრიგი კათვარცი. Მოდით ახლა ვისაუბროთ თემაზე, რით აიხსნება ის განსხვავება, რომელიც ჩანს ევროკომისრის ვიზიტ საჯარო განცხადებებსა და ევროპარლამენტის რეზოლუციის პროექტ შორის. Ამაზე ოპოზიცია საუბრობდა და ეს ობიექტური რეალობა. ხა ჩვენ ვხედავთ, რომ სხვა ყო ის რაზეც ლაპარაკობდა ვარჰე და სულ სხვა რამ წერია აი ამ რეზოლუციის პროექტში, ხო? აი რა ახსნა აქვს? ძალიან მარტივი ახსნა არის. ევროკომისია ეს არის ოფიციოზი და ეს არის ოფიციალური პოზიცია ევროკავშირის. ევროპარლამენტი შედგება სხვადასხვა დეპუტატებისგან და სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფებისგან. შესაბამისად, იქ შეტანილი ცვლილებები, თან ძალიან კარგია, რომ ეს ცვლილებები ჩვენ თვალწინ მოხდა, ხო? ჩვენმა რეპორტიორმა, ანუ ის ადამიანი, ვინც საქართველოსზე წერს ანგარიშებს, ჩვენ მიქსერმა, დადო ძალიან დაბალანსებული, ძალიან კარგი ანგარიში იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება საქართველოში და როგორ ასრულებს საქართველო ასოცირების ხელშეკრულებით ნაკის ვალდებულებებს. შემდეგ გამოიდეს თავი ამ ჩვენმა ყველასთვის კარგად ნაცნობმა პარლამენტის წევრებმა, ევროპელებმა, კუბილიუსმა, რასა იუკნევიჩენემ და ასე შემდეგ, ანუ ეს გვარები საზოგადოებისთვის ცნობილია, 4-5 ადამიანი, რომლებიც არიან ნაციონალური მოძრაობის მეგობრები და რომლებიც არ უშვებენ შანსს, რომ ზიანი არ მიაყენონ ქართულ ოცნებას, მაგრამ ერთ რამეს ვერ ხვდებიან ისინი, თუ შეიძლება ხვდებიან და მიზანმიმართულად აკეთებენ, არის ის, რომ ქართული ოცნებისთვის ზიანის მიყენება ამავდროულად ნიშნავს საქართველოსთვის ზიანის მიყენებას. აი სწორედ ეს განსხვავება ოფიციალურ პოზიციას
Parlamentsa da Europarlamentis rezoluția șoris, imitor ro ik oficialuri poziția aris ertiani, ak konkretul politikosebs sheudzliat ragatsa shtsulilebebi sheitanon rezoluțiași. Es politikuri jgupebi ari mravalperovani Europarlamentshi icit rom 700-ze meti deputatia, akidan gaomdinare mat visats konkretuli interesi akt Sakartvelos an chveni khelisuflebis sacinaavdegot an megobrebi arian nasmozraobis ikneba tu lelosi tu ase shemdeg, isin stilobend rom iseti ase vtkvat shestorebi magram es gasagebia magram nakhet sazogadoebas კითხები უჩდება მაშინ როდესაც საბოლოო დამტკიცებულ სახეს იღებს, ხო? ერთი წუთით რო გადავდოთ ევროპარლამენტის თემა, იგივე ევროპის საბჭოში რა მოხდა, რომ 59-მა დეპუტატმა მიიღო ისეთი შესწორება, რომელიც საბოლოო ჯამში იყო, რომ სააკაშვილი არის თითქოს პოლიტპატიმარი, ხო? Და პუტინის ტყვე. Შესაბამისად, როდესაც ასეთი გადაწყვეტილებები მიიღება, ქართული ოცნების დამცავი მექანიზმი რა არის, რომ ეს ამ ფორმით არ იქნას საბოლოო დოკუმენტში გატანილი? Ამ შემთხვევაში დამცავი მექანიზმი, როგორც ესეთი არ არსებობს. Ჩვენ ყავს ჩვენი პარტნიორი პოლიტიკური პარტია, რომელიც ამ შემთხვევაში ითვალისწინებს ჩვენს ინტერესებსაც და ითვალისწინებს ობიექტურ რეალობას. Თუმცა თუ ვინმე მიზანმიმართულად რომელიმე პოლიტიკური ჯგუფი ცდილობს, რომ რაიმე ხაზი გაატაროს ან რომელიმე სხვა პარტიის ინტერესი გაატაროს, ამ შემთხვევაში როგორც ესეთი დამცავი მექანიზმი საპარლამენტო ასამბლეებში ნაკლებად არსებობს. დამცავი მექანიზმი არსებობს სწორედ ოფიციალურ წრეებში, აი ასე ვთქვათ, სამთავრობო დონეზე, იგივე აღმასრულებელ დონეზე, აღმასრულებელ დონეზე, იმიტომ რომ ევროკომისია ამ შემთხვევაში არის აღმასრულებელი. ევროკომისია აჟღერებს ევროკავშირის პოზიციას. კონკრეტული პარლამენტარი ვერ გააჟღერებს ევროკავშირის პოზიციას. ეს იცით რას გავს დაახლოებით, რომ აი ჩვენ ვთქვათ დღეს, რომ არ ვიცი ნებისმიერ პარლამენტის წევრი ავიღოთ, ვინც გინდათ, რა ვიცი, კობა ნაყოფია სიტყვაზე, რაღაცა რომ განაცხადოს მან და ეს რომ ჩაითვალოს საქართველოს ოფიციალურ პოზიციად, ეს ხო ასე არ არის. Ან თუნდაც შემი რაღაც განცხადება, რომ ჩაითვალოს საქართველოს ოფიციალურ პოზიციას, ხო? ამას ჭირდება თავრობის განცხადება. Ამიტომ გავლენა როგორია ასეთი ტიპის დოკუმენტების, თუნდაც ასე ვთქვათ, თავისუფალი პოლიტიკოსების განცხადებების და გადაწყვეტილებების საბოლოო შეფასებაზე, ეს მნიშვნელოვანი იქნება ევროკომისიაში? Რა თქმა უნდა, გავლენა ამ ყველაფერს აქვს. Თუმცა იმასაც ყველა კარგად ხვდება, რომ თავისთავად პროცესი არის ღია და საჯარო და შესაბამისად ყველას შეუძლია ნახოს, ვინ რა შესწორება შეიტანა ამ დოკუმენტში. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ჩვენს პარტნიორებთან იმასთან დაკავშირებით, რომ ეს 4-5 ადამიანი მუდმივად გვერდჩის. ჩვენ ხან ასაგებია, მაგრამ შედეგი ამ დროს არ იცვლება. ის რომ ვიღაცა ნახავს რა შესწორება შეიტანა, კი ბატონო, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს რეზოლუცია გამოდის ევროპარლამენტის სახელით. Რა თქმა უნდა, კი ბატონო, გამოდის ევროპარლამენტის სახელით და ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ კარგი არ არის. Მაგრამ თავარი არის ამ შემთხვევაში რა სიტყვის აღმასრულებელი ხელისუფლება და აღმასრულებელი რგოლი და ამ შემთხვევაში რა სიტყვის ევროკომისია და შემდეგ უკვე რა სიტყვიან წევრი სახელმწიფოები. იმიტომ რომ თავარი გადაწყვეტილების მიმღები ამ შემთხვევაში ჯერ არის ევროკომისია, რომელიც რეკომენდაციას გასცემს და მეორე არის ეს საბჭო, რომელშიც წარმოდგენილი არიან წევრი ქვეყნები და ჩვენ მუშაობთ როგორც წევრ ქვეყნებთან, ასევე ევროკომისიასთან, მუშაობთ ასევე პარლამენტთან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ზოგიერთ ადამიანთან ფაქტიურად წარმოუდგენელია მუშაობა, იმიტომ რომ მათ სხვა ინტერესები და სხვა მოტივაცია ამოძრავებს. კი, ამას უკვე ხედავს საზოგადოება, მე მგონი აქ საკამათო არაფერია, თუმცა მე მინდა იმ შევაფასოთ ასევე ამ ტრიოს სამეულის, ვაშაძე, ჯაფარიძე, ხოშტარიას განცხადებას. ძალიან დამაჯერებელი ანონსი გააკეთეს, რომ ბრიუსელში ვიზიტის შემდეგ კანდიდატის სტატუსი არ იქნება, ესო დანამდვილებით ვიცითო. მაშინ მიზანი რა იყო ამ განცხადების, თუ შეგიძლიათ რომ ამაზე ცილაპარაკოთ, თუ კი მათ არ ქონდათ არანაირი ინფორმაცია, თუ ქონდათ და რაიმე შეიცვალა, რას ფიქრობთ? მათი მთავარი ამოცანა ჯერ ხა ჯაფარიძის და ხოშტარიას ქმედებებიდან გამომდინარე, თავის პარლამენტის ბოიკოტით და შემდეგ დატოვებით და ასე შემდეგ, ნუ ცხადია რომ მათ არანაირ მართლებრივ ჩარჩოში მოქცევა არ უნდათ. ესენი არიან დესტრუქციული ადამიანები, რომელთა თვითაც უცხოა ყველანაირი დასავლური დემოკრატია ან ზოგადად სახელმწიფოებრივი პრინციპები. Რაც შეეხება ვაშაძეს, ვაშაძეც ამ ბოლო დროს, ასე ვთქვათ, მანამდე არ იქცეოდა ასე აგრესიულად. მე მგონი ისინი ცდილობენ, რომ ახლა ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე ამ დაშლის პროცესებზე ხელი მოითმონ და გადაიბირონ ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი, იმიტომ რომ მათ სამივეს ერთად არ ამგონია, რომ რაიმე პერსპექტივა ჰქონდეთ ოდესმე, რომ ბარიერი გადალახონ. შესაბამისად ცდილობენ ახლა, რომ აი ამ აგრესიული რიტორიკით მიიმხრონ
radicalurat ganscobili amobčeveli. Ies arista es mati mati amotsana mas amas araperi saerto ara ak arts sakartvelos kandidatis statustan arts 12 punktan arts evrokavshirtan da arts raime magal materiali. Magram rodisats adamiani khedabs ro vashadze Bryusselis kuchebshi daseirnobs da shemdeg chamodis da kvimtkitsebs ro kandidatis statusi ar ikneba es ratkmund zogierti adamiani samis chera. Hoda, zustat esaris, ce-i amuțanarom, vaciunot mati realuri sahero. Mi se nimartla, da se irnoven, Bruxelles cu cepși, self-ups igeben, derepan și camoceri, la Damian Eltandamere, arcițian, mistan igeben, self-ups goniatro, holandiz premier, mistan gada iges, da italiz, copili premier, mistan sahelep sa cerenda, aseșem de canu, ai zalien comicur, uitare bașiaria, da cargiar un comicur uitare bașiaria, nici nu am comicur uitare bașii, da dar și ne bolom de comicur uitare bașii, da ne bun, tau cartul politicas. Da, tu gadaertobian, asta e tot, comicul Jean și Sheileva, promet, iar mate va conduce. Și să ne dau asrule, tu gaut informația, ce înșevit, cu atromsul său, tahmistin, zalem, nici nu, nici sa cartos, hardam, ce elegant, ha de bagacheta, eurosapcios, ministrul comitetului, scumă, zătu, ar trebui, eurocaușiri, delegații, sprite, ne concretul, traze, o sau. Chibata, noi, si, eurosapcios, consolidire, buli, angari și conflict, în dacă au și rebit, sa cartos și, da, am angari și asahulia, izmzime, uitare, baromeli, țari, se ocupire, bute, teritoriile de mai însuplebată dargoa da așa șemdec da Eurocaușirma gâk eta ძალიან ხარ ძალიან ისეთი ძლიერი მხარდამჭერი განცხადება და პირველად ევროკავშირის საერთო განცხადებების ისტორიაში მათ უწერიათ რომ რუსეთი ახორციელებს ასე ვთქვათ ქართული ტერიტორიების ოკუპაციას ეს ტერმინი ჩვენ გვხვდებოდა ევროპარლამენტის რეზოლუციებში მაგრამ ევროკავშირის განცხადებებში აი ოფიციალურ აღმასრულებელ დონეზე განცხადებებში ასეთი ტერმინი არ და ეხლა ეს მოხდა პირველად და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ამაზე დიდი ხანია ვმუშაობდა მართლაც მისასალმებელია რომ ევროკავშირმა ეს განცხადება გააკეთა. რა ხარ რუსეთის და ოკუპაციის თემა შევეხეთ მინდა ერთი კითხვაც დაგისვათ და ამის შემდგომ დაგემშვიდობებით. Opoziției მთავარი გულისხმობ რადიკალურ ნაწილს მთავარი განცხადებები უკავშირდება იმას, რომ ოცნების ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს რუსეთთან გამონახოს მეტი საერთო ვიდრე ევროპასთან, რომ ეს არის რუსული ხელისუფლება და ხაზიც არის რუსული. Ამ დროს, როდესაც ვისმენთ ამ ხარდამჭერ განცხადებებს, ჩამოდის ვარჰეი და საუბრობს იმას, რაზეც ისაუბრა და ასე შემდეგ. Მაყურებელს რო აუხსნათ, ევროპული ქვეყნები ითანამშრომლებდნენ საქართველოს რო რუსული ხაზი ქონდეს? Ara, rat cum unda, aseti, saitot arts, im tormet punct sarcea mogui cernen, șesas rule blat, rom, cioen raime, ciuiro arsebobdes, imisa rom, sakartolos, aks, gezi, agebuli, rusetis kenes. Amisi Europa și Agara și Agargera, emitom rom, am pirpita supe aticeli, atriale, benčueni oponentebi, da, amis damamtkicebeli, sabutebi, realurat, realurat arakt. Isin stiloben rom, Dazia, non, Sakartolo, atsudian damahinjebul informațias, tunca șemde, ca zadamiane, delegație, biro, se chamodian, Sakartolo și Tahedawen, sruliat ganshoebul surat, ratkma unda, esečobi, mat ukarskuleba. Tamitom, poelam kargati, vin rasaketeps, vin risimom hreada, vis rasa gareo politicuri orientațiax, amitom matim stelobebi aris puci. Didi madloba, Nika Samkharadze, parlamentis agareo urtiertobeta komitetis, tamri domare, ko čo emis tomari.